რესპუბლიკის დამსახურებულმა პენსიონერმა ჯუმბერ სმიტმა ჯანდაცვის და სოცუზრუნველყოფის სამინისტროს სთხოვა, რომ მისი პენსია პირდაპირ საროსკიპო კალიფორნიაში ჩარიცხონ. გოგოებო, არჩევნებზე ხვას ვის აძლევთ? კარგი, სვეტაჩკა, რას ლაპარაკობ? ვინც მოდიოდა ჩვენთან, იმას უნდა მივცეთ ხმა. აბა ის მეორე კანდიდატი, ვინ ჩემ ფეხებია, საერთოდ არ ვიცი. მოიგებს ეგვითო? ანიუტა დედა მოიგოს რა. ადრე თუ მარტო დადიოდა ჩვენთან. ეხლა ფირმა დელეგატებთან ერთად მოვიდა და ევროებს დახარჯავს, როგორც იქნება გამოვისუნთქებთ რა. ხო არა. გამარჯობა. უკაცრავად ეს ბორდელია. როგორც ხდებით, ბორდელია. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. იცით, ჩემო კარგო, ასეთ შემთხვევაში მე მსურს ქალთან სექსუალური ურთიერთობის დამყარება. ფართო ასორტიმენტი გზა. ძალიან კარგი, სადაა თქვენი, ესე ვთქვათ, მანდილოსები. მოვძანდით, აი, გაიცანით. Молодая, очень красивая. გამარჯობათ. Ну, крашеная. მშვენიერესი კანი გაქვთ გოგონა, თოვლივით თეთრი, რას ლაპარაკობ, თქვენი თვალები კი მზესავითანათიც. პოეტი ბრძანდებით ალბათ. ძალიან კარგი. გამარჯობათ. მშვენიერესი მკერდის პატრონი ბრძანდებით გოგონა, სიამოვნებით მივისაკუთრებდი თვალებიც არ მქონდა ამასი რა თქმა უნდა. ოხ, ეს რაღაც გამარჯობა. სასიამოვნოა მერაბი, გამარჯობათ, მშვენიერესი ფეხები გაქვთ, როგორ გეკადრებათ თქვენ თვითონაც ხომ თავად მშვენიება ბრძანდებით. ეს ხომ ნამდვილი ბრწყინვალება ამაპატიეთ ჩემო კარგო მომიტევეთ. ოხ, ეს უკაცრავად აქამდე როგორ ვერ დავინახე ეს რა სილამაზეა, ეს რა მშვენიერება. მომიტევეთ ქალბატონო, მაგრამ მე არ შემიძლია რო არ გითხრათ, თქვენ ნამდვილი მარგალიტი ხართ, მარგალიტი კი არა ბრილიანტი ხართ. რა ღირს ეს მშვენება უკაცრავად, ეს ზმანება? Сейчас 50 евро. რას ქვია 50 ევრო 1 საათი? 1 საათი. რა გზნობთ ჩემო კარგო, რა 50 ევრო 1 საათი, ეს რა შეურაცხყოფაა ადამიანის. ეს ქალბატონი გაცილებით მეტი ღირს და თქვენ მე მგონი ვერ ამჩნევთ ამ ნამდვილ სილამაზეს, ხო? მე მაპატიეთ ახლა სამწუხარო ჯიბეზე თან მხოლოდ $500 მაქვს ამ თანხას დაგიტოვეთ. ნამდვილი მამაკაცის თვალით დანახული ნამდვილად. ხო და მაგას ვიძახი რომ ეს ქალბატონი $500 კი არა, ბევრად მეტი ღირს, უბრალოდ მე $500-ზე მეტი არ მაქვს ჯიბეზე და შეიძლება რა შეიძლება ესეთი შეურაცხყოფა. არ არის პრობლემა. აი, ესე არ შეიძლება ჩემო კარგო ესე. ტრადიციულად მივიღეთ, წამობრძანდებით ხომ ჩემთან ერთად მშვენიერო არსება შეიძლება. წადიდეთ უცი, წადიდეთ. როგორ გეკადრებათ, რას აკეთებთ? ეს ხომ ჩემი შეურაცხყოფაა, რას ბრძანდით ხელი თუ შეიძლება ამობრძანდით. იცით, სანამ ერთმანეთს უკეთ გავიცნობთ, მე მინდა ჩემი. წავით მე, წაიღო. ამაში ხო არა აქე. გოგო. ეგ იცი ვინ არის საერთოდ? ვინ არის? ეს არის ყველაზე მაღალი დონის მეცენატი, ქველმოქმედი. და ახლაც აგრძელებს ქველმოქმედებას, საყვარელ. ნამდვილი ქველმოქმედია. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.